დღეს 2015 წლის 27 მაისია. ის რომ მაინცის მეცნიერთა პარტია ახალგაზრდა მეცნიერები ჩემი პატარა ქართველები რომლებიც უკვე სწავლობენ მომაგრდებიან ამ და პოლიტიკურ სარგებლოზე ჩნდებიან და ეს არის ასრულება ჩემი წინასწარმეტყველების საჯარო ამონი წლის მოდიან მეცნიერები მოდის გიორგი წყინვალი აი ეს არის უმნიშვნელოვანესი სადაც მე ვხედავ მეცნიერებს და იმ ახალგაზრდებს რომელიც მოდიან ფაქტიურად სათავეში ისინი არავის არ დაექვემდებარებიან. გაზაფხულზე როცა ნუში ყვავის საქართველოში ჩამოდის მეტა ჩვენი ახალგაზრდა იგი ქმნის ძლიერ პარტიას მას დიდი ძალები უდგები ამ ხარში საზოგადოებრივ და საქართველოშიც ეხლამდელ მაფიოზებს დიდად არეპიტნეებათ ასეთი პრეზიდენტი და მოუწყობენ ტერორს ესრიან მაგრამ არაფერი გამოვა და ამ შამგრმა მაწვილს ბედისერაზე სიკვდილი კი არაწერია არამედ საქართველოს პრეზიდენტობა მე ვიცი რომ ეს ყველაფერი ასრულდება ხედავი იქნება მეცნიერთა პარტია რასაც 1994 წლიდან წინასწარმეტყველობ აქ პენსიონერ მეცნიერებს კი არ ხედავ არამედ ახალგაზრდა საკმაოდ კარგად მომზადებულ პოლიტიკურ სკოლა გავლენ ახალგაზრდებს და გავგზავნილ ერთი მინდა გთხოვოთ უბრალოდ რომ იქ სადაც თქვენ ახსენებთ სიტყვას პრეზიდენტი რეალურად იგულისხმება გიორგი პწინვალე ბატონო გიორგი პწინვალე აი ეს პრეზიდენტი უნდა მოვიდეს რომელიც შეიძლება არ იყოს პრეზიდენტი იყოს პრემიერმინისტრი უბრალოდ ლაპარაკი ქვეყნის მართველზე ქვეყნის მართველზე ლაპარაკი ის მართავს ქვეყანას ფაქტიურად